ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია 5 მარტს 10 საათზე დაიწყება და 2 აპრილის 18 საათზე დასრულდება. ამის შესახებ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორმა ნინო წერეთელმა ბრიფინგზე თქვა. რეგისტრაციის დრო და თარიღი იგივე იქნება საერთო სამაგისტრო გამოცდისა და სტუდენტთა საგრანტო კონკურსისთვისაც. ნინო წერეთლის თქმით, იმ გამომცდელებს, რომლებიც რეგისტრაციის საფასურს 2 აპრილის 18 საათამდე გადაიხდიან, მაგრამ რეგისტრაციის პროცესს ბოლომდე ვერ მიიყვანენ, მისი დასრულება 10 აპრილის 18 საათამდე შეეძლებათ. რაც შეეხება მასწავლებლის გამოცდას, რეგისტრაციის თარიღები მოგვიანებით გახდება ცნობილი. 2025 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის, საერთო სამაგისტრო გამოცდისა და სტუდენტთა საგრანტო კონკურსისთვის რეგისტრაცია დაიწყება 5 მარტს 10 საათზე და პროცესი დასრულდება 2 აპრილის 18 საათზე. აუცილებლად უნდა გადახედონ რეგისტრაციის ინსტრუქციას და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციონ თარიღებს. ჩვენ გვაქვს ერთი პატარა სიახლე, ის პირები, რომლებიც გადაიხდიან რეგისტრაციის საფასურს 2 აპრილის 18 საათამდე, მაგრამ გარკვეული რაღაცა მიზეზის გამო შეიძლება პროცესი ვერ დაასრულონ ბოლომდე, მათ მიეცემათ საშუალება 10 აპრილის 18 საათამდე რეგისტრაციის პროცესი სრულად დაასრულონ.